ჩემი საყვარელი პერიოდი არის გაზაფხული ნიუ-იორკში, ცენტრალურ პარკში, ხალხო. ეს არის ისეთი სასიამოვნო რამე, ისეთი სასიამოვნო რამე, გარდა იმისა, რა თქმა უნდა, ყველა დარბის ვიღაცა იქით, ვიღაცა აქ და გავჩვენებთ როგორ არის ყველაფერი აყვავებული და რა სილამაზეა. ყველგან ყვავილები, რაღაცა ჯადოსნური სამყაროა. მაგრამ ამის გარდა კიდე მომწონს, რომ ეტყობა რომ დათფა ყველა, ნუ ვარჯიშით ყველა ვარჯიშობს, მაგრამ აი ვიღაცა სმოკინგში და რაღაც ჩანთითაც მიდის ჩქარი ნაბიჯით ცენტრალურ პარკში. აი რაღაცა სქეჩები რო იყო ხოლმე ჩემ ბავშვობაში მულტფილმებში, ზუსტად ეგეთია და ძალიან მომწონს. და ვფიქრობ ხოლმე იმაზე, რომ ზოგჯერ უნდა გავჩერდეთ და დავაფასოთ ის, რაც გვაქვს, იმიტომ რომ ყველაფერი ძალიან კარგია. ტურისტები ფოტოებს იღებენ. ბავშვები თამაშობენ. ეხლა ცოტა უფრო ქვემოთ ვარ ჩამოსული, მე სიმართლე გითხრათ, ზედა ნაწილი უფრო მიყვარს ცენტრალურ პარკის, არა და ტურისტებისთვის ეს ნაწილი უფრო ცნობილია, მაგრამ იქით ზემოთ თუ ჩამოდიხართ, აი ზემოთ უფრო მეტროპოლიტენ მუზეუმისკენ, იქ არის სილამაზე, იქ ყვავის ნუშიც, ნუ სასწაულად ლამაზია ყველაფერი. და ბევრი ძალიან გახარებული სახე. ის რაც ზამთარში არის საციგურაო დარბაზი, ეხლა ჩამოდნა და არის ჩოგბურთის საჯარო ჩოგბურთის ადგილი. მოკლედ, ძალიან საყვარელი ქალაქი. გავიდა 10 წელი და შემიყვარდა. ჯერ არ გათენებულა და უკვე წამოვიღე ახალი ქარხნიდან უკვე ამერიკაში რაღაცა ნიმუშები. ეს მთელი დღე ვარ ნიმუშებში. Wow. Oh man. I'm like alive, right? Alive.